დღეს აბასთუმნის მოკლედ აქ დაბადებული და გაზრდილი ადამიანები ერთად გავიზარდეთ, ვინც ვართ ახლა ჯგუფი, ვინც წარმოვადგენთ, დაახლოებით 20 კაცი ჩამოვედით თბილისიდან და სურთ ჩვენს სახლებში შეცვლა და ამის საშუალება არ გვეძლევა დაცვა თვითონ წინააღმდეგობას. დავუკავშირდით დირექტორის მოადგილეს, რომელმაც გადაგვამისამართა დირექტორთან, შემდეგ დავურეკეთ დირექტორს. დირექტორმა აღშფოთებულმა ესეთი ტონით გვიპასუხა, რომ ჩვენ წინასწარ გაფრთხილებული ვიყავით ამასთან დაკავშირებით და რაღაც პროვოკაციებს ვაწყობთ და მოკლედ უარი გითხრა ტერიტორიაზე და სახლებში შეცვლაზე. და საბოლოო ჯამში გაგვითიშა ტელეფონი. დაგვტოვა პასუხის გარეშე. ჩვენ ახლა ჩამოსულები ვართ, დაახლოებით 3-4 საათია ვდგავართ ჭიშკართან, აგერ მისადგომებთან. ზოგიერთი ჩვენი მეგობრის მშობელი არის ჭიშკრის იქეთ, მოხუცი ადამიანები, ზოგს მოქმედი თანამშრომელი მშობელი ყავს და ნუ არ გვიშვებენ ტერიტორიაზე და არ გვიშვებენ ჩვენ საცხოვრებელ სახლებში და არ ვიცი, ჩვენ ამ საქმეს ასე არ დავტოვებთ და ვიბრძოლებთ ბოლომდე.